Radio Imedis Eterchia rubrika Imogzaure dasul territoriebze. Aghmoachine. Isiamovne da gaetsani turistul siakhlebs, ghishesanishnaobebsa da serviseps romlebits dasul territoriebze dakhdeba da romelits komfortulsa da saintereso's gaxtis shens daoviqar tavgadasavals chvens ulamazes kveqanashi. Rubrikas zarmogidgent dasuli territoriebis agento. apa.go.g გამარჯობა. რადიო იმედის ეთერში უსმენთ პროექტს იმოგზაურე დაცულ ტერიტორიებზე. მე ნინი ხუგაშვილი ვარ და დღეს გეპატიჟებით მიწის ზედაპირიდან 40 მეტრის სიღრმეში, იქ სადაც საოცრად მრწყინავი კალციუმის კრისტალებია, მილიონობით წლის მანძილზე ნაზარდი და შეერთებული სვეტები. Тетри, шави და მოწითალო ფერის სტალაგმიტები და სტალაქტიტები, ჯადოსნური ფორმის ფიგურები, რომლებიც ხან კონდრის კაცებს, ხან კი ზღაპრის სხვადასხვა გმირს მოგაგონებთ და რაც მთავარია, 4 უზარმაზარი დარბაზი, გულგრილს ნამდვილად არავის დატოვებს და აქ მიღებული შთაბეჭდილებებით ძალიან დიდხანს გაყვებათ. მოკლედ, მოდით გავემგზავროთ პრომეთეს მღვიმეში. ბუნების ეს ძეგლი იმერეთის რეგიონში, წყალტუბოს მუნიციპალიტეტში მდებარეობს და მისი სიგრძე კილომეტრი და 800 მეტრია. პრომეთეს მღვიმის ბილიკი საშუალო სირთულის საფეხმავლო და სანაოსნო მარშრუტია. იწყება მღვიმის ვიზიტორთა ცენტრიდან, გრძელდება კარსტრულ მღვიმეში და მიემართება მღვიმის გამოსასვლელისკენ. ერთსაათიანი ვიზიტი არგონავტების, კოლხეთის, მედეას, სიყვარულის, პრომეთესა და იბერიის ზღაპრულ დარბაზებს გაივლის და ვიზიტორთა სურვილისამებრ ქვეითიან სანაოსნო გზით მღვიმეში, მდინარე ყუმის გამდინარე ნაკადზე 15 წუთიანი გასეირნებით მთავრდება. ხოლო უშუალოდ მღვიმეში შესაძლებელია სამოქალაქო ქორწინების გაფორმების ცერემონიალი, რომელიც თქვენთვის უმნიშვნელოვანეს ამ დღეს კიდევ უფრო სანახაობრივს, გამორჩეულს, წარმოუდგენელს და არაჩვეულებრივს გახდეს. ჩვენი ქვეყნის ეს დაცული ტერიტორია, ბარემული ასაკის სქელშრეებრივ კირქვებში გამომუშავებული მღვიმე ულამაზესი ნაღვენთი ფორმებით გამოირჩევა. აქ ნახავთ განსაკუთრებული ფორმის სტალაქტიტებს, სტალაგმიტებს, სტალაგნატებს, ჰელიქტიტებს, გაგოებულ ჩანჩქერებსა და ჩამოკიდებულ ქვის ფარდებს. მღვიმის ფართობი თითქმის 47 ჰექტარია. პრომეთეს მღვიმე სხვა მღვიმეებისგან განსხვავებით განიერი კორიდორებით ხასიათდება. მაქსიმალური სიგანე 25-30 მეტრია, ჭერის სიმაღლე 20-25 მეტრი. ზოგიერთი დარბაზის სიგრძე კი 80-დან 100 მეტრამდე აღწევს. აქ 17 სხვადასხვა ზომის დარბაზია. მღვიმეში არსებული ბილიკის სიგრძე კილომეტრი და 420 მეტრია, ხოლო ჯამური სიგრძე 20000 მეტრ შეადგენს. მღვიმეს აქვს ორი გასასვლელი, ერთი ბოლოვდება მდინარით, რომელზეც ნავით გასეირნებაა შესაძლებელი. მეორე გასასვლელი კი საფეხმავლოა და მღვიმის დარბაზიდან გარეთ გამოვყავართ. ბუნების ძეგლთან ყველაზე ახლო მდებარე მსხვილი დასახლებული პუნქტი ქალაქი წყალტუბოა. პრომეთეს მღვიმის ვიზიტორთა ცენტრი კი მდებარეობს სოფელ ყუმისთავში, თბილისიდან დაახლოებით 4 საათის ავალ მანძილზე. ტურები პრომეთეს მღვიმეში ხორციელდება მთელი წლის განმავლობაში. კარსტრული მღვიმის მონახულება, ავტომატარებლით გადაადგილება, სანაოსნო ტური მღვიმეში და ამ ყველაფრით მიღებული საოცარი განუმეორებელი შთაბეჭდილებები ნამდვილად ღირს შეარჩიო ერთი დღე ორშაბათის გარდა და იმოგზაურო შენი ქვეყნის იმ დაცულ ტერიტორიაზე, რომელიც წინა წლების მსგავსად სტატისტიკის მიხედვით ვიზიტორთა სიმრავლით კვლავ პირველ ადგილზეა. Radio Imedis Eterchia rubrika Imogzaure dasul territoriebze. Aghmoachine. Isiamovne da gaetsani turistul siakhlebs, ghishesanishnaobebsa da serviseps romlebits dasul territoriebze dakhdeba da romelits komfortulsa da saintereso's gaxtis shens daoviqar tavgadasavals chvens ulamazes kveqanashi. Rubrikas zarmogidgent dasuli territoriebis agento. apa.go.g